სამშაბათს და შაბათს აღამოს 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აუთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. Საღამომშვიდობეს. მე ვარ ოთარ ხუფენია, პროფესიით ეკონომისტი და ვსაუბრობ პროფესიონალებთან ეკონომიკაზე. დღეს ჩემი საავტორო გადაცემის ავტორია, სტუმარია ცნობილი ქართველი ეკონომისტი, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი დედა უნივერსიტეტის და ტექნიკური უნივერსიტეტის ცნობილი სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე ბატონი ანზორ აბრალავა. უნდა ვთქვა, რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ქართველი ეკონომისტი, რომელმაც გაიარა ურთულესი პერიპეტიები ჩვენი სამშობლოს სოციალურ, ეკონომიკურ, პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ ამავდროულად ერთგული დარჩა ახალგაზრდობაში არჩეული გზის, ანუ გზას ეცნიერებისა, სწავლისა, განათლებისა და ამ გზიდან ბატონ ანზორს იმ სხვადასხვა ეტაპებზე ჩვენი ცხოვრებისა და მისი პიროვნული ცხოვრებისა ამისთვის არ უღალატია და დღესაც წარმატებით აგრძელებს ამ საქმიანობას. მე მინდა გითხრათ, რომ სიამაყით და თავთქვა, თუნდაც აი ასეთი ნაშრომი, რომელიც ახლახანს გამოვიდა, ბატონი ანზორის მონოგრაფია ეკონომიკისა და ბიზნესის გლობალურ ინოვაციური პრობლემები. აქ ნებისმიერი მკვლევარის, ჩვენი კოლეგების და მეგობრების ყურადღებას უთავოდ მიიქცევს ის, ვინც კარგად იცნობს ბატონი ანზორის სამეცნიერო და პრაქტიკულ საქმიანობას, სწორედ რომ მისი საკანდიდატო და სადოქტორო დისერტაციები ეძღვნებოდა როგორც ინოვაციას, ასევე გლობალიზაციას, ამ პრობლემებს და შემიძლია ვთქვა, რომ გარკვეულწილად ამ სფეროს, ამ პრობლემატიკის კვლევის თვალსაზრისით ერთ-ერთი პიონერია ბატონი ანზორი ქართულ ეკონომიკურ მეცნიერებაში. მე მინდა ბატონ ანზორ მოგესალმოთ და მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ ჩვენს ტელევიზიაში მობრძანებისათვის, ჩემს პროგრამაში მონაწილეობისათვის და დავიწყოთ ჩვენი საუბარი. ბუნებრივია, რომ დავიწყოთ ეკონომიკაზე და მოდით დავიწყოთ ზოგადი ხედვებიდან. როგორ ხედავთ თქვენ, როგორც ეკონომის მკვლევარი, მეცნიერი, ეკონომიკურ პოლიტიკას ქვეყანაში, თავსებადობის პრობლემას, ჩვენი ქართული ეკონომიკისა რეგიონალურ ეკონომიკაში და მსოფლიო ეკონომიკაში და თანდათანობით მე შემიძლია წინას არ უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს, რომ შევეხებით მენტალობის პრობლემასაც, სოლიდარობის პრობლემასაც, თანაალმობის პრობლემასაც და იმ მიმდინარე საკითხებს, პრობლემატიკას დღევანდელ ქართულ ეკონომიკაში და გააზრებას მეცნიერულ მეთოდოლოგიური თვალსაზრისით და დარწმუნებული ვარ, რომ გარკვეულ რეკომენდაციებამდეც მივალთ. ბატონ ანზორ, უნდა გითხრათ, რომ აი ამ სტუდიაში ასეთი წესია ხოლმე, ასე დაგვიგვიდრდა პრაქტიკაც, რომ გარკვეულ შეთანხმებამდე მივდივართ და ამას როგორც რეკომენდაციას და წენადადებას ვაძლევთ ჩვენ საზოგადოებას და შესაბამისად ხელისუფლებასაც. გთხოვთ ბატონ ანზორ. პირველესად დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე პირველადა ვარ ამ სტუდიაში და მოხარული ვარ, რომ ეს არის რაღაც სპეციფიკური ნიშა, რომელიც თქვენ დაიკავეთ და შეთავაზეთ ქართულ საზოგადოებას, იყოს პროფესიული საუბარი. სამწუხაროდ ისეთ მიდის ხშირად და ვითარდება ჩვენი ქვეყანა, რომ რაღაც მეცნიერული აზრი, პრაქტიკა,
თითქოს დაცილდა ერთმანეთს. ცალ-ცალკე ასენი არსებობენ, რომ მათი ერთად შერწყმა ეს არის გარდუვალი აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ჩვენ რაღაც პროგრესს მივაღწიოთ. არც ერთ ქვეყანას სხვანაირად პროგრესი არ განუცდია. მე ხშირად მომყავს მაგალითი გერმანიის. ასე ვთქვათ, რაღაც გერმანოფილური განცდაც კი გამაჩნდა. აი ეს სისტემ მეცამა, სულცა სახელმწიფოს მოწყობაზე. და რატომ იცით? თავარი გერმანელებს უჭერს რას? თავარი მიზეზი ამის არის, რომ გერმანიამ რამოდენიმეჯერ მოახერხა კუდრეთით აღდგომა, ფენიქსივით ასე ვთქვათ, აღდგომა კუდრეთით და ჩვენს გვჭირდება ასეთი შთაგონება, შინაგანი ძალა, ენერგია, რომ რაღაც ნიმუში მაგალითი ჩვენთვის იყოს ისეთი რამ, სადაც პროგრესაა გადგილი. სხვა ქვეყნებიც არიან და მასაც გვექნება ჩვენ საუბარი, რომ მაგალითს მეორე იძლევა, მაგრამ მაინც გერმანია რჩება იმ ფუნდამენტური იდეების გენერატორად, რომელმაც სოფლიოს ახალი მოდელი შესთავაზა და თუ ლაპარაკი არის თქვათ გერმანულ სასწავლოზე და ეკლუდვი გერხარდზე და მის კოჰორტაზე და მორდოლიბერალურ სკოლაზე, სხვა სასწავლებს გერმანული სასწავლიდან იღებს სათავეს და ის ასულგმულებს მას. მე რატო მოვიყვანე ეს, მე როცა მე მქონია საშუალება ეს ეთქვი აუდიტორიისათვის, მაგრამ არ შეხსენება აწყენს ვინმეს, 12 მილიონი ლტოლვილი ომის შემდგომ გერმანიაში, ტერიტორიების 25% დაკარგული, გერმანული წარმოება ნულამდე დასული, რიგით გერმანელს გერმანული წარმოების ტანსაცმელი რო შეეძინა, უნდა დალოდებოდა 15 წელი, ფეხსაცმელს 20 წელი, ფულის ნიშანი აღარ არსებობს, რეიხსმარკები ამოვარდა ბრუნვიდან, სიგარეთ ქემელის კოლოფი ასრულებს ფულის ფუნქციას, 3000 სიგარეთ ქემელის კოლოფით ერთ ვოლცვაგენზე ყიდი. აი ასეთი ქვეყანა, წარმოიდგინეთ რა იქნებოდა, მეორე მსოფლიო ომი, ყველაზე დიდი ომი მსოფლიო ისტორიაში, განადგურებული ქვეყანა, დამარცხებული გერმანია, კონტრიბუცირებული გერმანია, აქეთ სამი ფავორიტი სახელმწიფო, მეოთხე საფრანგეთი, ოკუპირებული ქვეყანა, ორად გახლეჩილი ერთიანი გერმანია დარჩა წარსულს, ორად გახლეჩილი ახალი რეალობა, ოთხად დაყოფილი ბერლინი, შემდეგ სამი სახელმწიფო, ოთხი სახელმწიფო ქმნის დასავლეთის საოკუპაციო ზონას, აქეთ საბჭოთა ზონა და აი ამ პირობებში უნდა იცხოვროს გერმანია. სახელმწიფო სახელიც არ ქვია ჯერ. და ამ დროს ლუდვიგ ერხარდი, ცნობილი გერმანელი მეცნიერი, ეკონომისტი, ორდოლიბერალური სკოლის წარმომადგენელი და მისი თანამოაზრეები ხელს კიდებენ ამ განადგურებულ ტერიტორიას, ქვეყანა ჯერ კიდე არ არის, და დასავლეთის სამეურნეო ზონის დირექტორად ინიშნება, ვიდრე 1959 წელს გამოცხადება დასავლეთ გერმანია, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა და შემდეგ რო ძალიან არ გადავაჭარბო და არ მოვაბეზრო თავის მაყურებელს, დასავლეთ გერმანიის სახალხო მეურნეობის მინისტრი, იგივე ეკონომიკის მინისტრი ხდება ერხარდი და მანამდე განახორციელა სანამ ეს უკვე რეფორმა, ფულის რეფორმა განხორციელდა 40 დღეში და ეს ფულის რეფორმა განახორციელა ფრანც მიულერ არმაკმა, ცნობილმა ეკონომისტმა, რომელიც რიგით თანამშრომლად მუშაობდა სამინისტროში, შეიძლება ითქვას. და მე იმიტომ აკეთე პარალელს, რომ ასეთი დიდი რეფორმა, დიდი ტრანსფორმაცია არ ხერხდება დიდი მეცნიერული არცერის გარეშე. და კარგი პოლიტიკური უზრუნველყოფა. რა თქმა უნდა, ახლა ვინ იყო ეს ელი კოჰორტა? ვალტერ როიკენი, ლეო მიქში, ფრანც მიულერ არმაკმა, ალექსანდრ ჟუსტოვი, ფრანც ბიომი და ეს ადამიანები არიან შემოქმედნი ეკონომიკური კონსტიტუციის, რომელიც ჯერ კიდევ 20-იან წლებში გამოქვეყნდა, მაგრამ მერე მოვლენათა განვითარებამ ამას სხვაგან მიუჩინა ადგილი, ფაშიზმი, ტრაგედიები, მეორე მსოფლიო ომი, უბედურება და ომის შუა პერიოდში გერმანელი მეწარმეები შუმად, რა თქმა უნდა, ლეგალურად ამის გაკეთება დაშჯადი იყო, სიკვდილი დაშჯადი იყო, აფინანსებენ სწორედ ამ მეცნიერებს, რომ გააკეთონ ფაშისტური გერმანიის საფინანსო ეკონომიკური საქმიანობის ანალიზი. ეს ანალიზი გაკეთდა 6 თვეში და
შეინახეს როგორც საიდუმლო დოქტრინა. ანუ იმისათვის მოვლენათა ყველაზე ცუდი განვითარებისათვის როგორ უნდა მოქცეულიყო გერმანია. ანუ გერმანელებმა იციან როგორ უნდა იმოქმედონ გამარჯვების შემთხვევაში, მაგრამ ისინი მზად არიან, კონდეს სამოქმედო პროგრამა დამარცხების შემთხვევაში. სწორედ ეს დამარცხების შემთხვევაში ამოქმედა პროგრამა, რომელზე ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ და გამოიღეს ეს სეიფიდან, ასე ვთქვათ, და უსწრაფესად მოხდა. ბევრი რო არ გავაგზელო, 10 წელიწადში გერმანია გახდა ევროპის ყველაზე ძლიერი და წამყვანი დემოკრატიის ქვეყანა. ბატონო ანძო, ჩემთვის ახლა ადამიანისთვის, რომელიც თქვენ გიცნობთ ძალიან კარგად, არა მარტო წიგნებიდან და ნაშრომებიდან, არამედ ეროვნული მოძრაობიდან, ჩემთვის სავსებით გასაგებია, თქვენ რატო აკეთებთ ახლა მედალიებს გერმანიაზე, მშობლიური და ახლობელია ჩემთვის და ბევრი ჩვენი მაყურებლისთვის ახლა ეს თემატიკა. ციფრებშიც კი ვემთხოვით ერთმანეთს, ჩვენ თუ 20% გვაქვს დაკარგული, 25 იყო და განადგურებული ჩვენც ვიყავით და ისინიც იყვნენ, სხვადასხვა. ერთი რამეა და თქვენს ახლა უფრო ნათელი გახდა ჩემთვის, რატო დაიწყეთ მეცნიერებისა და პრაქტიკის და ერთიანობის პრობლემი. ხა, თქვენც იცით და ბევრმა ჩვენმა მაყურებელმა, რომ როდესაც აიმა დიდმა ეკონომისტებმა შექმნეს გერმანიის ეკონომიკის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების კონცეფცია და მართლა მას საიდუმლო გრიფი ჰქონდა, მათ იმ დროს დარწმუნებული ვარ ყველა, რომ შედეგის გათვლილი ჰქონდა, დრითი დამთავრდებოდა ეს ომი, რა მოუვიდოდა, ანუ კატასტროფა გარდუვალი იყო და მერე როგორ გამოეყვანათ აქედან ქვეყანა. ჩვენც დღეს საქართველოშიც ასეთი რამ ჭირდება, ეს შემილია ღია თქვა და ეს აზრი აპრობირებული მაქვს ბევრ ჩვენ კოლეგასთან და მეგობართან, ეკონომისტებთან, კი არის ახლა რაღაც ჩონჩხი სხვადასხვა ხედვა, მაგრამ ჯერჯერობით ესეთ ქმედით პროგრამას სამწუხაროდ ვერანუ ვერ ხედავთ შედეგების გათვალისწინებით. და ერთიც აი ესეთი ისტორიიდან მინდა მოგიყვანოთ, ბატონ ანძო, როდესაც ჯერ კიდე 59 წელს, როცა დამთავრდა საბჭოთა კავშირის, მაშინ გამარჯვებული საბჭოთა კავშირის ეკონომიკის აღდგენა და გაუტოლდა თითქმის 38-39 წლის დონეს, ეს ახლა დღეს იწერება ამის შესახებ, გამარჯვებულზეა საუბარი და სტალინს რომ მოახსენეს და ეს ციფრები, პარამეტრები რაც იყო ომამდე აღდგენილია, ანუ რეანიმირებულია საბჭოთა ეკონომიკა, სტალინი როგორც წესი დადიოდა ჩიბუხის ბოლებით და აღფრთოვანება არ გამოხატავდა. გაუკვირდათ ახლა გამარჯვებული ქვეყნის ლიდერებს და რატოა სტალინი მოწყენილი და ხრუშოვმა თქვა, რომ იქნებ იმიტომ, რომ გავამხიარულოთ და შესთავაზა, აი რა კარგი ციფრები გვაქო ამხანაგო სტალინო და საღამოთი ხო ბურმარილი დავიმსახურეთო, რომ გადაიტანონ ეს საუბარი სუფრაზე. Ну, მიიწვია და ამ სუფრაზე აფერი არ არის რა. ანუ ის ჩვეულებრივი ვახშმები, რომელსაც აკეთებდა სტალინი, და ჩვენ ვიცით ახლა რისთვისაც აკეთებდა და რისთვისაც ათრობდა ხანდახან თავის, ასე ვთქვათ, თანამებრძოლებს, აქაც არაფერი არ არის და მერე ამ საუბარში სტალინი ამბობს ასე ცარიელ მაგიდის ირგვლივ, ისევ დადის და ამბობს, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ გერმანია დავამარცხეთ, მაგრამ ასე არ არის ინამდვილეში. ჩვენ რაც ვიციტო, ჩვენ ომის ეკონომიკა ვიცით მარტო და მშვიდობიანი პერიოდის ეკონომიკა ჩვენ არ ვიცით. და ამიტომ ჩვენ ახლა ამოცანა გვაქვს ეს, რომ ეს ვისწავლოთ და ესო იციან გერმანელებმა. იციან ძალიან კარგად, ამიტომ ძალიან მალე გაგვისწრებენ ეკონომიკურად და აი აქ დაიბადა ბატონო ანძორის ცნობილი დისკუსია სტალინის მეთაურობით, რომელსაც ერქვა და შრომლის შედეგია. აი პატარა მომცრო წიგნი სოციალიზმის შენებლობის ეკონომიკური პრობლემების საბჭოთა კავშირის ახალ 80 გვერდიანი ნაშრომია, რომელიც დისკუსიის შედეგი იყო და თქვენ გავსოთ ეს წაკითხული გაქვთ ყველას, რომ აქ სტალინი მონაწილეობდა დისკუსიაში, როგორც სტალინი ყოველგვარი ტიტულატურის გარეშე, ვიღაც სკოლის მასწავლებელსაც კი ეკამათება ამ დისკუსიაში პრავდის და ინვესტიციის პრობლემებს და დაიდო ის, რომელსაც ერქვა მაშინ კონცეფცია. დღეს ძალიან ბევრი პოლიტოლოგი ამბობს, რომ სწორედ ეს ნაშრომია და იქ მოცემული ძირითადი იდეები გამოყენებულია ჩინეთში დენ სიაოპინის მიერ და შედეგები ახლა დღეს ყველასაც არის ცნობილი. ხოლო რაც ეხება გერხარდს და აი ამ თაობას უშველებელს, ამას სწორედ ის გონი შეზძინეს ნაციას და აჩვენეს გზა. საქართველოსის ამის მსგავსი რაღაცა უფლისწყალობით ალბათ მოხდება და ეს ყველა თაობის ამოცანა გახლავთ.
ახლა ბატონო ანზო, თქვენ ეს პარალელები მე მგონი სწორად მივხვდი რატომაც გაავლეთ და ასე არის და მოდით მოუბრუნდეთ ახლა საწყისებს ასეთი ხედვისა. იმის რომ აი თქვენ მე თქვენ შესავალში ჩვენ საუბრის რომ თქვენ ხართ ის მეცნიერი ეკონომისტი რომელმაც ინოვაციებზე გაამახვილეთ ჯერ კიდე იმ საუკუნის სასრულს მე გლობალიზაციაზე და ალბათ კი არა ვიცი რომ გამომუშავებული გაქვთ გარკვეული რეცეპტურა გარკვეული ხედვა მოდით ახლა გეგმა და პროგრამაზე ნუ გავჩერდებით ეს ერთ განაცემის თემა არ არის ამის საშუალება ჩვენ სხვა დროს გვექნება სხვა ფორმატითაც მაგრამ აი ახლა ძირითად მასეულობებზე რა როგორ შეიძლება დავალაგოთ ეს ახლა სხვადასხვაის ოდესაც აი სერიოზული პროგრამა დგება ნებისმიერ დაგმით უმეტეს ოდესაც ეს ქვეყნის ეკონომიკას ახება აქ უნდა იყოს განსაზღვრული მთავარი პრინციპი პირველი ეს ეკონომიკური კონცეფცია, სოციალური კონცეფცია უნდა იყოს განხორციელებადი. მეორე უნდა იყოს გასაგები. მთლიანად საზოგადოებისათვის. მესამე ეტაპობრივად აღქმადი. თუ ეს არ იქნა ეს ბუნდოვანი კონცეფციები, რომელიც ჩვენ ხშირად გვესმის ეს არის სადღეგრძელოები, კარგად უნდა იყოს, ყველა უნდა დასაქვდეს, პენსია უნდა გაიზარდოს. აი ჩვენ ხშირად ხედავთ, რომ აი სხვადასხვა ორგანიზაციები საზოგადოებას გვთავაზობენ თავის აზ და ეს ჩვეულებრივად კარგია, ანუ დებან ნორმალურიც არის. ნორმალურიც არის. მაგრამ ჩვენ გულწრფელად ვთქვათ, ეს ითავხედეს საჭიროა კარგი გაგებით. არანაირი მეცნიერული საფუძველი მას არ უდევს ხშირად. აი მაგალითად პენსიონერს რა თქმა უნდა უხარია რომ მოგიმატოთ პენსიას 500 ლარი უნდა გახდეს. მე გეტყვით 5000 უნდა კონდეს. ეს არის გამოსავალი? ხო ბატონო ანზო, მოდი. ამიტომ ეს უნდა იყოს კონცეპტუალური მიღმა. ეს იმიტომ მოდი შევხვდი ჯაგერებით ბატონო ანზო, ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იცის და იცის საზოგადოებამაც ესა. ამ მომატებაში ამდენ და იმენ სინამდვილეში რა სისტემა შევქმნით? განსაკუთრებით 2004 წელს მერე ჩვენ სამშობლოში. მივიღეთ დეფინიცია პენსიის, რომლის მსგავსი მსოფლიოში არ არსებობს. რა ფიქრიათ ამას ვახსენებს საზოგადოებას? ახლაც ვიტყვი, იცით რა გვიწერია? რა არის პენსია? საქართველოში პენსია არის გასაცემელი, რომლის ოდენობა მткиცით განისაზღვრება კანონით სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ. მოდი ახლა შევთარგმნოთ ეს ძალიან მარტივენაზე რას ნიშნავს. რაღაცა ფული ვიღაცამ დააგროვა და მე ამ ფულს ხო გამანაწილებელი ყავს. და აი ვისაც რამდენსაც დაურიგებთ, ეყოფა არ ეყოფა, აი ეს არის პენსიო. მსგავსი რამ ხომ სოფლიოში აღარ არსებობს. აი თქვენთვის და ჩემთვის ძალიან საყვარელი გერმანიაში ამას საფუძველი დაუდო მართლა დიდმა ოტო ბისმარკმა და დაწერა იმ კაცმა ფორმულა და ამბობს ის რომ შენატანის და სტაჟის მიხედვით განისაზღვრება ოდენობა და ესაა პენსია სხვა არ შეიძლება ის ხელისუფალმა მოუმატოს ან დააკლოს კანონი არეგულირებს ეს საქართველოში ამ ჩვენებრად ისარგებლეს პოლიტიკანებმა მე ვიტყვი რომ დღესაც გარკვეული ძალები ამას ატირაჟებენ და ზუსტად ასე მე ვიტყვი ციფს 200 ვიღაცა მავანეთყვი 300 აუქციონებით 4 ვიღაცა აუქციონებით ახლა ის ადამიანი რომ ხო ვერ მოთხო ახლა ბისმარკობას ყველა ბოკალაკეს და ამ ხედვებს და ასე შემდეგ გაგძლევლებს ამ იდეოლოგიას რომ თემსოფლიოშია აპრობირებული ხო და აი ესე მათ ყუარა გახდა მეცაც ვიტყვი რადგან ახსენეთ აქვე ვიტყვი დათრილი აქვთ პოლიტიკოსებს მე მგონია იცით და ხო თქვენ შეხვედრა ბევრ ამ ადამიანთან დათრილია მე ოთხედიო ამომჩევლის ხმა არისო ძმაო მე რა თმინდა ახლა შენი კანონები და შენი ფორმულები და შენ რაღაცა მე ჩემი როლი სად იქნება ახაო მე ხო ვერ ვიტყვი მე მოგიმატებ ან დაგაკლებ ახლა ვერ გამოვა ვერავი სოფლიოს ლიდერები მაგალითად იგივე გერმანიაში ახლა მერკელმა რო გააკეთოს განცხადება ბატონო ანზო რომ მე თქვენ მოგიმატებ პენსიას ან დაგიკლებთ მეწუნეთ იმაში რომ მეორე დღეს ის თავის კაბინეტში ვერ შევა იმიტომ რომ გერმანელი ამას მიიღებს შეურაცხყოფა და რატომ მიიღებს შეურაცხყოფა ეთქოს რომ მე შენგან რა მინდა ხა შენ მათხოვარი კი არა ვარ შენ ხო ასე გაიგებს ზუსტად რატო აი დიდი ბისმარკიდან მოდის ეგა ბისმარკმა ასეთი განცხადება გააკეთა გახსოვთ თქვენ ეს იცით რომ მე თქვენი კანცლერი გერმანელო არაფერს არ გაგცემ გაძლევ მე შენ გიქმნი პირობას რომ შეიმუშაო, გამოიმუშაო, შევის საარჩო საბადებელი და შენ იყო თავისუფალი და ღია კაცი. ამის ნაცვლად ჩვენ რაღაც წლების წინ გვეუბნებოდნენ რომ მე გაძლევ, მე ვაშენებ, მე ვამშვენებ და ასე შემდეგ. აი მეს გაყვა, გადაყვა ქვეყანა. აი ის ახლა რაც თქვენ ბრძანეთ, თუნდაც სამი პოზიცია იყოს რეალური, გასაგები და ეტაპური. მოდით ახლა ბატონო აზორ ასე გავაკეთოთ ჩვენ.
ადამიანი სარგებლობ იმით, რომ ესეთი სტუმარი მყავხარ თქვენი სახით, რომელმაც ის სამზარეულოც იცის, როგორ მზადდებოდა ესეთი გადაწყვეტილები და პრაქტიკული შედეგები. აი დავყოთ აბა, სად იყო რეალობა, სად იყო გასაგები და სად იყო ეტაპობრივი ის, რასაც პროგრამებს ეძახოთ. აი მთელი 20-25 წლის განმავლობაში. 20-25 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შეცდომები იყო. ყველა ამბობენ, როცა საქმე კეთდება, შეცდომებიც გარდოვალი. აი ძირითადად იყო შეცდომები. შეცდომას რიგითი მოხელი კი არ უშვებდა. შეცდომა იყო სტრატეგიაში და მოხელი ასრულებს. აი მასია ზუსტად საქმე. ეკონომიკური, პოლიტიკური სტრატეგია, სოციალური სტრატეგია იყო ძალიან სუსტი, პრაქტიკულად არ არსებობდა. ეს იყო მტაცებლური ეკონომიკა, ჩვენ ღია ვთქვათ. ჩვენ იგივე ქონების გადანაწილება, ეს იყო შემზარავი პროცესი. მაგრამ ხალხს თვითონ არ ესმოდა არსი ამის. მაგრამ ხალხს როცა არ ესმის, აი ხელისუფლება უნდა ეკისტოს, გინდა არ გინდა ხელისუფლებასთან მიდის გარკვეული სტრატეგიის საკითხი. აი როდესაც სოლომონ მეფე მიდისდან, ახა გლეხი რომელიც ტირის, რა გატირებსო, რა გატირებსო და ცხენით მომდიოდიო და აგერ ახლა ვზივარ, რომ ცხენი მომპარესო. იმარა რანაირად მოკვარეს ცხენიო და ჩამეძინაო. იმარა როგორ ჩაგეძინა ცხენზე და ხიზლად ხომდა ყოფილიყო, არა მე რო ჩავიძინე მეგონა რომ მეფეს ეღვიძაო. ხელისუფლება ვალდებულია. იგივე ვაუჩერიზაცია, ჩვენ ხო ვიცით ეს რა პროცესები, ჩვენ მივიღეთ უსასტიკესი სურათი. მცირე ჯგუფს ყველაფერი, დანარჩენს არაფერი. აი ეს რეალობა გრძელდება. და თქვენ რასაც ბრძანებთ, ეს ძალიან კარგი შტრიხი გაქვთ დაჭერილი და ეს არის პატერნალიზმი ჩვენ საზოგადოებაში დამკვიდრებული და ფერს გადგმული. ეხლა ამოცანადგეს ასე რომ თუნდაც ასეთმა გადაცემამ ეს პირველი მერცხალი დავარქვათ ამას რომელიც საზოგადოება უნდა გამრავლდეს ასეთი ტირაჟირება მოხდეს ამ აზრის ამ იდეის ასეთი გადაცემების რომ პატერნალიზმი როგორმე უნდა იქნეს დაძლეული. იმიტომ რომ ჩვენ როგორც ჩავთავთ ტელევიზორს უსმენთ, რადიოს კითხულობთ, პრესას ყველგან არის საზოგადოებას აქ ასეთი მოთხოვნა: მომეცით, ჩამაცვით, დამახურეთ, მასვით, ბაჭამეთ. ეს არის მარჩენალზე დამოკიდებულების იდეოლოგია. არის ქვეყნები, მაგალითად ეტატისტური თეორია ითვალისწინებს ამას, რომ სახელმწიფოს მიმართ არის განსაკუთრებული მოთხოვნები და მას აკისრებენ ვალდებულებებს. თითოეული ადამიანი უნდა იყოს სახელმწიფო იმ გაგებით, რომ ის უნდა გზნობდეს სახელმწიფოებრივ პასუხისმგებლობას. ამიტომ ჩემთვის მაგალითად გასაკვირია, ეხლა კონკურსები რო ტარდება, ასეთი ლტოლვა ჩინოვნიკური სამსახურების, აბა ყველა იბძვის, მერიაში მუშაობდი, რატო გამანთავისუფლეთ, აღმადგინეთ ისა ეკონომიკის, თავისუფალი ეკონომიკის, ისეთი ეკონომიკა როგორიც ჩვენთან არის აღიარებული, ნუ ეხლა რა არის ამას გავანებოთ, აღიარებული არის ასეთი ეკონომიკის დროს ადამიანი არის თვითშემოქმედებითი ეკონომიკური ქმედუნარიანი. სამი კომპონენტი ჭირდება ამისათვის. ეს თეორია დაამტკიცა და პრაქტიკა მაჩვენა. ეს არის სოციალური სოლიდარობის ღრმობა, ეკონომიკური ქმედუნარიანობა და მთლიანად ამის მოქცევა ერთიან წესრიგის ჩარჩოში. ამან უნდა მოიცვას ეკონომიკური, პოლიტიკური, სოციალური სამართლებრივი მიმართულება. აი ამ წესრიგის თეორიაში უნდა მოექცეს ეს. წესრიგის თეორია, იმიტომ ვიარო, რომ მართლაც თეორია იყო ეს. და სწორედ აი ამ ფრაიბურგის სკოლამ ამან გადახარშა ყველაფერი და ეს შემოთავაზა. რა თქმა უნდა, სხვა სკოლებმაც ითამაშეს თავისებური გავლენა ამაზე. ჩვენ აქედან ვერ მოვაგდებთ მაგალითად ჯონ მეინარდ კეინს, ამ უდიდეს გენიოს მეოცე საუკუნისას. მის მასწავლებელს ალფრედ მარშალს, რომელმაც უწინასწარმეტყველა მას ასეთი დიდი პერსპექტივა და ასეთი დიდი თეორიული აზროვნების ნიჭის გამოვლენა. მან უწინა უთხრა, რომ შენ დიდი ეკონომისტი იქნებიო. შენ არ შეიძლება, ისე მწერალი იყო. ჯონ მეინარდ კეინს. სხვა შორის დიდი მეცნიერები, დიდი არის ის, ვინც კარგად წერს, კარგად მეტყველებს და კარგად გადასცემს. სხვა შეიძლება გადაცემა არ ქონდა, წერდეს უნდა მაინც. გენერირებას ახდენდეს იდეისას. ამიტომ ამ ადამიანებმა თვითონაც შექმნეს ეს, იგივე სახელმწიფო რეგულირების თეორია, ეს კეინზის ძირითადი შემოთავაზება კაცობრიობისათვის. შემდეგ ამას სხვა განვითარებები მოყვა, მაგრამ მთლიანობაში ეს ამოცანა დადგა საერთოდ, მაგრამ ვიღაცას უნდა ეპასუხნა შესაბამისად და აღმოჩნდნენ ადამიანები, ვინც ეს თეორიულად გადახარშეს და შემდეგ პრაქტიკა მაჩვენა. რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ ამ ადამიანებს, ჩვენ არჩევანს ვაკეთებთ ასე, ჩვენ რა გვინდა? აი როდესაც დოქტრინაზე ვსაუბრობთ, ეკონომიკური სტრატეგია, გვინდა პატერნალისტური საზოგადოება,
მარჩენალზე დამოკიდებული და მარჩენალზე დამოკიდებული ეს ნიშნავს ხელისუფლებაზე დამოკიდებულზე ეს არის მორჩილი საზოგადოება თუ ეგრეთ წოდებული ერთ პერიოდში რაღაც ისეთი ილუზორულად მონათული მაგრამ ეს რეალობა მაჩვენა ეს მართლაც ასე უნდა იყოს ფორმირებული საზოგადოება სადაც ადამიანი თვით შემოქმედებითი და სოციალურ ჯგუფებს შორის მიდის თანამშრომლობა და არა აგრესია წაფრი დისკუსია მაგრამ არა შუღლი და ტრობა ეს დისკუსია და ეს თანამშრომლობა იმისათვის რომ ქვეყანას პროგრესი ქვეყნის პროგრესი რას ნიშნავს ჩემთვის მაგალითად მიუღებელი არის ასეთი თქვა განმარტება ზოგი ამბობს ამკვიდრებული ეს გარკვეული სტერეოტიპი არსებობდა და დღესაცა რა წესიერი კაცია არაფერი არა აქვს მე მაგალითად არ ვიმაჩნია ქვეყანა იყოს ბედნიერი და ხალხი უბედური ქვეყნის ბედნიერება ხალხის ბედნიერებას ნიშნავს ჩვენთან ასია ქვეყანა არის ბედნიერი და კაცი გაჭირვებული ეხლა გაჭირვების დონეზე გათანაბრება ძალიან ადვილია მასობრივი ექსპროპრიაციის სხვადასხვა მეთოდები არა აი ნორმალური ეკონომიკურად ძლიერი საზოგადოების შექმნა, საშუალო ფენის შექმნა, საშუალო ფენა ნიშნავს საშუალო ბიზნეს, ცირე ბიზნეს და ეს ნიშნავს პიროვნების თავისუფლებას, იმიტომ რომ სადაც არ არის საკუთრება და ადამიანი რომელსაც არ თუ არ ფლობს ამ საკუთრებას, ის ვერ იქნება თავისუფალი. ამიტომ მამას ბევრი ფილოსოფიური და სოციალური, ფსიქოლოგიური ფაქტორები უდევს საფუძვლად. ეხლა ძნელია ჩვენ მართლაც და არ მოეთხოვება, მაგრამ საზოგადოება უნდა ენდოს მეცნიერებას, საზოგადოება უნდა ენდოს ადამიანებს. იმათ, ვისაც მეტი აქვს ნამუშევარი ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ პატერნალისტთან ერთად მივიღეთ მერკანტილიზმი. მერკანტილური საზოგადოება და ამაში ჩაერთონ პოლიტიკოსები, სხვადასხვა სოციალური ჯგუფები და ასე შემდეგ და თვითონ საზოგადოება არის ასე, იმიტომ რომ ის არაკეთებს ეკონომიკურ დოქტრინებს შორის ეკონომიკურ შემოთავაზებებს შორის არჩევანს ის აკეთებს არჩევანს ეხლა ჩვენ მე არ ვინდა ეხლა პოლიტიკაში გადავიდე მაგრამ ნებისმიერი პოლიტიკური ძალა მოდის სოციალურ ეკონომიკური კონცეფციით პროგრამიდან აქ უნდა გააკეთოს არჩევანი მაგრამ საზოგადოება იმდენად არის დათრგუნული ჩვენ უნდა შევაგონოთ ისინი და მართლაც ასე ეს არის უნიჭიერესი ხალხი უნიჭიერესი გენეტიკური ფონდი რომელსაც უნდა ირწმუნოს რომ პატერნალიზმის გზა არის დამღუპველი და მან ერთხელ და სამუდამო დაძგიოს საკუთარ თავში ეს მერკანტილიზმის ეს პატერნალიზმი და გადავიდეთ აი შემოქმედებით ფორმირებული საზოგადოების რელსებზე თუ ეს იქნება მიღწეული იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ იმ ძალებს რომლებიც დღეს პრესას ტელევიზიას საერთო საინფორმაციო მთელ უზარმაზარ მანქანას აკონტროლებენ სხვადასხვაგვარად მე ხშირად ვიმეორებ ამას ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი საფრთხე ეს არ შეიძლება ჩვენ ამოვაგდოთ ჩვენი ყურადღების ცენტრიდან. პროსტიტუცია და ნარკომანია, ეს თითქოს ორი პრიორიტეტი განისაზღვრა საქართველოს აზრით. თელი მედია ამაზე რო პატრიოტობა იცვლება, თქვათ, ჰომოფობიად, ხოლო ეროვნული იდეალები ქსენოფობიად. ხედავთ როგორ არის, როგორი ფორმული იმ წუთას თავს გესხმიან. აქ არის სხვადასხვა, ეს აქ მორიდების დრო არ არის. ბატონო ასო, აი თქვენ ახლა ბოლოს რასაც რა ტკივილს შეეხეთ ამ ქვეყნის, ეს მართლა ეროვნული ტკივილია უდაოდ და უშლიდსხელ სახელმწიფოებრიობასაც პირდაპირ ვთქვათ, მაგრამ ამის ნოყიერი საფუძველი არის სწორედ ის, ჩვენ რანაირი ტიპის ეკონომიკას ვქმნიდით და სწორედ ის გაუაზრებლობა და არასტრატეგიულობა. ნახეთ ახლა თქვენ შესანიშნავად დაალაგეთ პატერნალიზმი და მერკანტილიზმი. ახლა არის თუ არა ქართველში და იყო თუ არა გენეტიკურად პატერნალიზმი? არა, არ ყოფილა და რატო? მე ასეთი მაგალითი მომყავს ბატონო აზორ. მე გავიზარდე ისეთ სოფელში, რომელიც იმგაგებით იყო ძალიან მდიდარი. მე ოტობაიელი კაცი ვარ, იცით თქვენ, ფხილის უხი მოსავალი იყო თავის დროსაც, ციტრუსიც და შემდეგ ასე შემდეგ. ჩემი პედაგოგების ოჯახის წლიური შემოსავალი 20-30000 მანეთის კი იყო. ეს დიდი ფული იყო იმ პერიოდში. ხო და რას ვარ დაგურვებული პატარა ბავშვი? მიუხედავად იმისა, ჩემსავე ცხოვრობდა ყველა იქ მეზობელი და იქ ღარიბი კაცი იშვიათი იყო, მაგრამ როცა დგებოდა რაღაცა პერიოდი, აი თვაც ბავშვების სკოლაში გამგზავრების პერიოდი, ან უმაღლეს სასწავლებელში, რაღაცა წესი ქონდა, ხო ასეთი რომ ახალი უნდა წმოდა ტანსაცმელი ბავშვს, ყველაფერი ჩვეულებრივი და რადგანაც მოსავალი იყო ძირითადად გათვლილი შემოდგომაზე, შეიძლება 200-300 მანეთის პრობლემა ქონოდა ჩემს რომელიმე მეზობელს.
ოტაბაიელი კაცი არ იკადრებდა პატრონაზე, რომ დღისით ბზისით მისულიყო, გადასულიყო მეზობელთან და ეთხოვა, არ თქვა 200-300 მანეთი მინდა. იცოდა, ვისთან უნდა მისულიყო, ხაც არ ჭირდა. და ისიც იცოდა, ვინც ასესხებდა იმას, რომ 10 იმდენის მოსავალი ბანკში ქონდა, ხო? ანუ საბანკო გარანტიები აღარ ჭირდებოდა. მაგრამ უჩუმად მიდიოდა და მეორეს არ უნდა ცოდოდა. ანუ ღირსების საქმეთი ხო? აი ხა რა მივიღეთ პატრონაზე, ეს მაგალითი რატომ მოვიდა? არჩევნების წინ 12 წლის არჩევნების დროს ეგრეთ წოდებულ სიღარიბის ზღვარზე მყოფი ადამიანების რიცხოვნება დარეგისტრირებულ სვამბო იყო 1.812.000. ნახეთ ახლა რა ციფრს აქვს, სულ ვართ 4 მილიონამდე. 1.812.000 ადამიანმა ჩემი მეზობლის არ იყოს, არ შერწყვა და მივიდა 200 მაინტი სათხოვრად კერა, მივიდა სახელმწიფოსთან და უთხრა დამარეგისტრირე, რომ მე ვარ არაც მქონე ღარიბ ღატაპი, ღატაკიო და მომეცი. რას ელოდებოდა იქიდან? ელოდებოდა თვეში 48 ლარს, ანუ დაახლოებით 1 პურს, ან ურნახევარს. ანუ რანაირად მოხდა ის, რასაც თქვენ ახსენებთ, რა არის ჩვენთვის მენტალობაც, რა არის გენეტიკა, საიდა ამის გაუთვალისწინებლობა ქართველი კაცის ბუნების, თუ ეს არ არის საფუძველი რაიმე ეკონომიკური მოდელის, რომელსაც ირჩევს ქვეყანა, ფუჭია. აი როგორ დიდი ილია ამბობდა, გახსოვთი ბატონი დიდი ილია ამბობდა, რომ ახალი მშენებლობაში ბალავარშიო მაგარი ქვა უნდა ჩავდოთო, მაგრამ ხანდახან ფუყეთ შეიძლება გამოგვერიოს. ჩვენ სულ ფუყე ქვები როვდეთ ამ ბალავარში და მაგარი აღარაცოს, ვიტოა კარგად ჩვენი საქმე ბევრ ამაში. და მეორე, მერკანტელიზმი. სწორედ აი ამან ბატონო ანზო ხო დამეთანხმებით ამაში, რომ ამან აი ამ პატერნალიზმმა შექმნა მერკანტელიზმი. ანუ გამორჩეულობა რო უნდა ვიღაცას, ამიტომ მე უნდა მოუხვეტო ძალიან ბევრი და დასწვნის სახე, აი შეჯამების სახე დამნაწილს ვიზიარებ რა, იმიტომ ვილაპარაკე ამდენი ამ თემაზე ბატონო ანზო. დიდმა ჩვენმა აი ხა პატრიარქმა რა გვითხრა? გვითხრა, რომ ასეთი უბედური ადამიანი არასოდეს არ ყოფილიო, რომ გამოდევნებულია ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ მატერიალურ სიმდიდრეზე, ფულზე და კარგავთ ნელ-ნელა სიქველეს, კარგავთ ქველმოქმედებას, თანაალმობას და ეს ფუნქცია გვინდა სახელმწიფოს დავაკისროთ. სახელმწიფო კიდე თავის მხრივ უწყობდა ამას ხელს და სწორედ იმიტომ იცით ჩემი საყვარელი ტერმინი სოციალური დაცვის კი არა, იმთავრობამ შექმნა კოლექტიური მატყუორობის სისტემა, მეთქი ამბობდი ამას და ასეც ახლაც მეორე ამას ვანგრევთ, მაგრამ აღმოჩნდა რომ არც ადვილი დასანგრევი ყოფილა. ანუ ესეც ბატონო ანზო, მე ვფიქრობ რომ გაუაზრებლობის შედეგია, ხო სწორი? არა იმისა, რასაც თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ არც რეალური გახლდათ ის პოლიტიკა, არც გასაგები და არც ეტაპობრივი, როგორც თქვენ დეფინიციით მოისმინა დღეს ჩვენმა ტელემაყურებელმა. ახლა აქედან გადავიდეთ იქით იმდით პრობლემაზე, რომელზეც მე თავში ვთქვი და ახლაც გავიმეორებ, რომ თქვენ ერთ-ერთი პირველი პიონერი ბრძანდებოდით ქართულ სამეცნიერო ეკონომიკურ სკოლაში, რომელმაც გაამახვილეთ ყურადღება ჯერ კიდე იმ საუკუნეში, რომ მოდის გლობალიზაცია, ეს გარდუვალია, შეცვლის ბევრ რამეს და როგორ უნდა აეწყოს პატარა ქვეყანა, ისეთი როგორც საქართველოა, რომელიც ამ პროცესს ვერ შეაჩერებს, პატარა კი არა, ვერც დიდი სახელმწიფო ვერ აჩერებს, ამიტომ ეს არის პროცესი და აი აქ როგორ უნდა გვეძება ჩვენი ადგილი, როლი და სიკეთეც აგვეყო რაც არის გლობალიზაციის და რისი შეფერხება შეიძლება, შერბილება, უარყოფითი გავლენის და შეგერბილება. მადლობელი ვარ თქვენთვის, რომ ხედი რომ აი ეს ფუნდამენტურად ფლობთ საგის და სასიამოვნოა თქვენთან გადაცემაში ყო. მადლობთ. ეხლა იგივე გერმანიას რომ მიუბრუნდეთ, 51 წელს ბუნდესტაგის ტრიბუნიდან გამოვიდა კანცლერი კონრად ადენაუერი. დიახ. და თქვა, ჩვენ გავაერთიანებთ გერმანიას, ჩვენ გავაერთიანებთ ბერლინს. მას ზუსტად იცოდნენ, რომ ეს მოხდებოდა, თქვენ სწორად შენიშნეთ. ზუსტად იცოდნენ, ეს არ იცოდა ვიღაცა. მას ზუსტად იცოდნენ, მათ ისეთი დოქტრინა ჰქონდათ, ისეთი კურსი ჰქონდათ აღებული, ისეთი კარგად დამნიშავებული პროგრამა ჰქონდათ, რომ ჩვენ მივიღეთ, მე დავწერ ერთი წერილი სამეცნიერო ხასიათის. სოფლიო ისტორიის პარადოქსი, აი ამ პარადოქსამდე მივედით. გამარჯვებული საბჭოთა კავშირი დაიშალა, დამარცხებული გერმანია გაერთიანდა. ჩვენ ასეთი შთაგონებით სავსე განწყობა უნდა შევქმნათ. ჩვენ გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ შევქმნით ძლიერ ეკონომიკას. სწორედ ეს იქნება საფუძველი საქართველოს გაერთიანებით. ახლა მე ამას სინებზე კავკასიაზე მიმიწვია ბატონმა დათო აკუბარდიანმა, იქ ვთქვი რომ
ჩვენ ძალიან კარგად უნდა ვიანგარიშოთ ახლა მთლიანი ეროვნული პროდუქტი. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მოსახლეობის აქტივობის მაჩვენებელი. აქ სხვა ამოცანა დადგა ჩვენ ეკონომიკური თეორიის, პოლიტიკის, სოციოლოგიის კუთხით მიუდგეთ ამას. ხდება რეალური ჩვენს მიერ კონტროლირებადი სივრცის გადაფარვა. ჩვენ ეკონომიკური სივრცე უნდა გავზარდოთ და მან უნდა გადაფაროს დღევანდელი პოლიტიკური გეოგრაფიული სივრცე. ეს გადაფარვა პრეზიდენტის გადაფარვა კი არ არის. ეს არის ჩვენი მოსახლეობის აქტივობის გაზრდა, მისი შესვლა შრომის საერთაშორისო დანაწილების სისტემაში. და სწორედ იმ სეგმენტში, სადაც ყველაზე პრიორიტეტულია შრომა, ეს არის მეცნიერება. მე გეუბნები, ჩვენ ამის პოტენციალი გაგვაჩნია. მარტო მეოცე საუკუნე. გვაძლევს ჩვენ ამის კლასიკურ მაგალითს. ეხლა ვის გავლენის ქვეშ ვიყავით? ვინ იყო მეტროპოლია, ვინ იყო კოლონია? გავანებოთ ამას თავი. ამ სივრცეში მოხდა ინდუსტრიალიზაცია. ამ სივრცეში მოხდა ინდუსტრიისთვის აუცილებელი კადრების შევსება, ჩანაცვლება მთლიანად ნაციონალური კადრებით. თქვენ წარმოიდგინეთ, სკოლები შეიქმნა პრაქტიკული ინდუსტრიის. ეს არის წარმოუდგენელი და ამას სათავე მიცა ერთმა გამოკვეთილმა უმაღლესმა სასწავლებელმა, საქართველოს ტექნიკურმა უნივერსიტეტმა, პოლიტექნიკურმა ინსტიტუტმა. სკოლები შეიქმნა უზარმაზარი. დღეს ხომ ეს თემა არ აინტერესებთ, იმიტომ რომ დღეს სხვა თემებია წამოწეული. მე კრიტიკულად ვარ განწყობილი და მაქვს ამის უფლება. ეს მარტო რამოდენიმე სამთავრობო ორგანიზაციის პრიორიტეტად გამოცხადა, რომ მათ უნდა თქვან ყველაფერი. გიგაურმა იცის თურმე ყველაფერი და უნდა სწორედ ეს არის. აი უბედურებაა ესა. ჩვენ ეს ამოცანა უნდა ვნახოთ. რა ვიყო? აი მე გეტყვით ერთ ამ მაგალითს. 19 საუკუნე ავიღოთ ჩვენ. ზარმაზარი პროექტები განხორციელდა 20-30 წელიწადში განხორციელდა მთელი პროექტი. ძირითადად რაც განხორციელდა მას შეხვდა და მე-20 საუკუნეში იყო ინდუსტრიალიზაცია. რკინიგზა, ტელეფონიზაცია, ნავთობსადენი, ნავთობგადამუშავება, ქვანახშირის წარმოება, მარგანეცის მოპოვება და ისა და ჩართვა საერთაშორისო ასე ვთქვათ წარმოების სისტემაში. ეს პატარაა, ჩვენ ეს გაყვანული გზა გვაქვს. ახლა მე-20 საუკუნეში ქართულმა კადრებმა უპასუხა ამას. აი მაგალითად რამოდენიმე ქარხანა ჩამოიტანეს, რომელსაც არც ერთი ადგილობრივი კადრი არ ყავდა. მთელი ტექნიკა და ადამიანები გადმოიყვანეს აქეთ. ჩაანაცვლეს წარმოების ძირითადი ციკლი, აქ სრულდებოდა, ამ ტერიტორიაზე სრულდებოდა. აქ აღზრდილი ადამიანები აკეთებდნენ ამას, საოცარი საინჟინრო სკოლები ჩვენი. დაინგრა ეს ყველაფერი, რეფორმებს გადააყოლეს. როგორ შეიძლება ჩვენ ახლა ამაზე ვილაპარაკოთ? განათლების სისტემის მოდერნიზაციაზე რო იყოს საუბარი. რა არის ასეთი გაუთავებელი ესა? განათლება შეიძლება სამი რამ: მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, პროგრამული უზრუნველყოფა და კადრები, ადამიანი, პროფესორი, რომელიც გადაცემ ცოდნას. ჩვენ ეს გვა, ჩვენ რიჩი მე ახლა აუდიტორიაში უნიჭერესი სტუდენტები მყავს. კი, ბატონო აზორ, აი ამ თემას სპეციალურად ჩავერთვებით. და ახლა მე ეს ინოვაცია და იმას რაც შეეხება გლობალიზაცია. ჩვენ ეს გვაძლევს ახლა საშუალებას, სწორედ ეს ინოვაცია არის გზა მეცნიერებათევადი დარგებისაკენ. ეს არის მეცნიერული აზროვნებისაკენ, ეს არის მაღალი ტექნოლოგიების. ჩვენ კონცეპტუალური ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყოს, უნდა იყოს. იმას არა აქვს მიშელა კვიპროსიც იყო ახლა გახლეჩილი შუაზე და არის დღესაც. ჩვენ უნდა განვაგზოთ აქცენტი უახლეს ტექნოლოგიებზე. რა თქმა უნდა, ყველა ჯგუფი, რომელიც ახეთ ამაში იქნება ჩართული, ისინი განსაკუთრებული შეღავათებით უნდა სარგებლობდნენ, განსაკუთრებული მხარდაჭერით უნდა სარგებლობდნენ. ქვეყანას აქვს თავის ეკონომიკური საიდუმლოება, შეიძლება ბევრი რაღაცა არც იყოს გაცხადებული, ისეთ მხარდაჭერას უცხადებდეს სახელმწიფო. ჩვენ ნახო ყველაფერი ღია, მაგალითად ჩვენ ვიცით რამდენი ტანკი ყავს, რამდენ ზვაწარმოებთ, ღიათ აჩვენებდნენ ამდენ ქვემეხს ვაგებს. შეიძლება შეიძლება ქვეყანას ცხოვრობდნენ. კი, ომის დროსაც იყო. კი, ომის დროს ზუსტად ეხლა ზომი ყავს, ეხლა ზომის პირობებში. ხო, მე ვამბობ ცხელზე. გეთახმებით ბატონო აზორ, მე ის კითხვა რაც დავსვი პრინციპში ჩემი მაყურებლისთვის გასაგებია უკვე, რომ თქვენ ზოგადიდან მოდიხართ მერე კონკრეტიკაზე და სწორედ ეს არის სწორი მიდგომა. ერთი ისიც ახლა თქვენთან საუბარმა მემიყვანა ამაზე რამდენს კიდე ერთი, რომ თქვა კი ბატონო, ერთხარდი უდიდესი მეცნიერი თავის კონ, მაგრამ რომ არა ადენაუერი და ეს სიმბიოზი რო არ მოხდარიყო ერთად. აი ამაზეა საუბარი, მე თუ გავსოთ ამ გადაცემაშიც გაჩვენეთ პოლიტიკური უზრუნველყოფა, მე თქვი ამას გულისხმობდი.
ასევეა დიდი დავითის ხანაც. 17 წლის ჩვენ წმინდან მეფეს არ შეიძლება ხედვა ქონოდა სახელმწიფოების მოწყობის ასაკის გამო, მიუხედავად მეფის ხარზე გაზრდილა ყველაფერი, მაგრამ უკან ჭონდიდელი იყო. კვარად ბედიანი. დიდი კაცი, დიდი მოაზროვნე. ამ სიმბიოზმა შეგვიქმნა ის დიდი ქვეყანა. აქაც ასეა, ყველა ეპოქაში ასეა, როცა პოლიტიკური უზრუნველყოფა ხდება დიდი იდეების, ასეთ შემთხვევაში არის წარმატება მიღწევადი, მაგრამ საიდან შეიძლება გაჩნდეს ეს დიდი? მეცნიერებიდან მხოლოდ ამ მხოლოდ. სხვანაირად არა და ჩვენ კიდე ჩვენ ცხოვრებაში საუბედუროდ, ბატონო აზორ, ახლა ეს იმიტომ კი არ არის, თქვა ჩვენ ამ შემთხვევაში ორი კაცი ვზივართ და თქვა აკადემიური წრეების წარმომადგენლებს. ამიტომაც არა და ვიღაც ჩარეცხვას რო გვინდოდა და მე მაგალითად ამას ირონიით უყურებდი რა. ახლა აზრი როგორ შეიძლება ჩაირეცხოს და გონი როგორ შეიძლება ჩაირეცხოს და იქ ფიზიკურ ჩარეცხვაზე იყო საუბარი, არა მარტო ამ ფიზიკურზე, ბატონო აზორ, ამ იდეების და ვერ ჩაირეცხა და დღეს აგერ ვზივართ ფიცხალობით და ბევრი ჩვენი კოლეგა ლაპარაკობს უფრო დიდ ფასეულობებზე, ვინემ მავანი და მავანი დარწმუნებით გვიყვებოდა და გვარწმუნებდა ამაში. ეს ჭავლილია და უკან მე მგონი ჩვენი საზოგადოება უკან ვეღარ მიბრუნდება. აი უკან რო ვერ მიბრუნდეს და არ მიბრუნდეს, ამისათვის არის აუცილებელი სწორედ ამ განვლილი პერიოდის დამოუკიდებელი კვალიფიციური ანალიზი, შედარებები. ძალიან კარგია რომ ჩვენ ვადარებთ ახლა გერმანიას და ჩემთვისაც საყვარელი თემაა ესა და თქვენთვისაც, ამიტომაც თითო სიტყვა შეიძლება ჩვენ ამ შემთხვევაში ერთმანეთს გავუგოთ, რატო გერმანია. ამ დროს მამაჩემი ნაომარი კაცი იყო და სხვაშორის მიუხედავად იმ ომისა ის ისტორიკოსი იყო და მე ეს დამიბარა რა რომ გერმანელი გიყვარდესო რა. რატო მამამეთქი პატარა ვიყავ, რატომ და გიყვარდეს, მაგარი ხალხია, ძალიან ჭკვიანები არიან და გიყვარდეს გერმანი, გერმანულსაც მასწავლებდა. ნუ ბედურება რაშია, მამა თქვენ იყო გერმანიასთან ნაომარი კაცი. ნაომარი იყო. ახლა ჩვენ ყავს ხალხი, ვინ სამეგრელოსთან არის ნაომარი. ეს არის ტრაგედია. ეს უკვე ეს სიმწრის სიცილია ჩემგან, ბატონო აზორ, იმიტომ რომ და ჯილდოები აქვს. კი, ძალიან ბევრი გვახსოვს ამის აგეთ ახლა ცოტა ამას დავიწყეთ საუბარი ჩვენ ძირითადად ვერ დავამთავრებთ თქვენ ძიმდენი ტკივილი გაქვს მეც და ვინც მისმენს ახლა ბევრსაც აქვს და ისე ამის როც მოვა და ეს კი არ უნდა მარტო საუბარი კი არა ჩვენს მეხსიერებაში ხსომიერებას რო ეძახით ის იქ შანახულია ეს და ყველა თავის პასუხს აგებს ისტორიის წინაშე ეს უცილობლივ ასე მოხდება ბატონო აზორ ახლა გავაგრძელოთ აი თქვა თქვენ უბრძანეთ თემა თქვა კლიენტში და პროდუქტი უნდა იზრდებოდეს და რა თქმა უნდა, მაგრამ იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს 2%-იანი თუ მინდა 5%-იანი ზრდა, ვასრულებთ, ვერ ვასრულებთ. რა თქმა უნდა, აქ ამაზე დიდ მოლოდინებზე საუბარი არ შეიძლება. არ გვეყოფა ეს, ანუ აი იმ დონის მისაღწევად. მაგრამ მეორე არის ის, რაც თქვენ როგორც აი ეროვნულ მოღვაწესთან მინდა ამ თემაზე ერთეზზე მიმჯნოთ. რომ დიდი მეგაპროექტები ეკონომიკური საქართველოსში ვერ განხორციელდება, სანამ არ არის მთავარი პოლიტიკური საკითხი გადაწყვეტილი, ეს არის ჩვენი ტერიტორიული ერთიანობის საკითხი. მე ამგვარად უყურებ. კი ბატონო, შეიძლება მიკროპროექტები, რაღაც გესები აშენდეს, რაღაც ქარხნები აშენდეს, კიდე სხვადასხვა რაღაცები, მაგრამ ის, როდესაც ჩვენ გვაქვს 3.6000 დოლარი ერთულ მოსახლეზე და 12 მინიმუმ არის საჭირო, მინიმალური მოთხოვნაა, თქვა ევროკავშირში შევიდე, დასარაც შევიდე, თქვა 11-12000-მდე არის უკვე თუნდაც რუსეთი რო ავიღოთ. ჯერობითია ხო რა ხელაზრდა. ასე რომ ამ კუთხიდან შევხედოთ. აი თქვენ როგორ ხედავთ ბატონო აზორ, თუნდაც ძალიან კარგად იცით პრეისტორია ამ ყველაფრის, ყველა უბედურების, რაც ჩვენ ქვეყანას გადაგხვდა. აი ეს თეზისი შევიფასეთ, როცა ვამბობთ, რომ აი ჩვენ დეკლარაცია გვაქვს, ხელი მოვაწერეთ ასოცირებას ევროპასთან, ახლა ეს ბევრ შეღავათს გვაძლევთ, თუ კარგად გამოვიყენებთ არის მშვენიერი რამე და თქვათ აფხაზ ვეუბნებით, რომ ახლა შენ ისარგებლებ ამით. იქნება აი როგორ ხედავთ თქვენ ამას, რომ იქნება აფხაზთან ახლაა დასაწყები რაღაცნაირად ეკონომიკური ურთიერთობები, სხვა კუთხის ვიცით ახალმა ხელისუფლებამ ეს ჩაიფიქრა და კარგია რომ ახლა ვიცით თქვენ ძალიან კარგად იქ მიმდებარე ხიდთან ახლოს ჯუბურხისთან რაღაც საუბარი არის გარკვეულ ზონის შექმნაზე თავისუფალი სხვადასხვა. ანუ ერგნეთი, მოდი ესე დავარქვათ, ერგნეთი იყო სხვა მასშტაბით და კიდე სხვა მსხვერპლები. ანუ უჭერთ თუ არა თქვენ მხარს, როგორც აი ამ შემთხვევაში მართლა იქაური კაცი, მეცნიერი, რომელმაც კარგად იცით, გავლილი გაქვთ თქვენ ზურგზე, გაქვთ ნატარები ის უბედურებები, რაც ტარდებოდა ამ ქვეყანაში, მონაწილე ხართ უშუალო, აი აქ რა შეიძლება უთხრათ? ანუ კონტაქტზე თქვა ჩვენი მეცნიერებისა აფხაზ მეცნიერებთან,
სტუდენტებთან, როგორც უნივერსიტეტის პროფესორი. აი ამ კუთხით რა შეიძლება ვიფიქროთ და ვისაუბროთ ბატონო. აი თქვენ არაერთხელ ახსენეთ გლობალიზაციას. ეხლა ნებისმიერი გაფართოება ურთიერთობების სივრცის მოქმედებისას არის გლობალიზაციის შემადგენელი. ხო, უდავ, ერთ ეს არის ერთი ინტერნაციონალიზაცია, მეორე მონდიალიზაცია და მესამე დონე არის გლობალიზაცია. დე. ეხლა ეს გლობალური ურთიერთობები რაღაც პოზიტივებს მოიცავს, რაღაც ნეგატივებს მოიცავს. ვიღაცასთვის რაც ის რაც ვიღაცის ცდილობს გლობალიზაცია, ამავე დროს არის ნაციონალიზმიც მისთვის, იმიტომ რომ მას უნდა მოგახდინოს თავისი წესი და რიგი. მაგრამ ეს ბუნებრივი წინააღმდეგობებია. ეხლა არის ხუთი ძირითადი ფაქტორი, რაც განსაზღვრავს ამ გლობალურ ურთიერთობებს. ერთი არის კომუნიკაციური ფაქტორი, ენა. მეორე არის ტერიტორიის განცდა, მესამე არის ეკონომიკა, მეოთხე არის ფსიქიკა და მეხუთე არის მათი დამაკვირგვინებელი მთლიანობაში კულტურა. ეხლა ჩვენ თუ ეს ვიცი ჩვენ და ეს აპრობირებულია და ეს ამას ნიშნავს, მაშინ დავიწყოთ შევაფასოთ თითოეული. ძალიან მოკლედ. ენობრივი ფაქტორი მოშლილი არის, კომუნიკაციური ფაქტორი. დი. მეორე, ტერიტორიული განცდა ერთიანი არ აქვს. იმათვის თანაც ჩვენ ერთად ცხოვრობდი და გვაქვს სურვილი რომ ვიცხოვროთ და მათაც უნდა კონდეთ ეს სურვილი. რას ნაცეს აქვს ეს ვიცით ჩვენ. მესამე ფაქტორი ეკონომიკა. შესაძლებელი ამუშავდეს. მეოთხე ფაქტორი ფსიქიკა. მოხშილია აბსოლუტურად ტრავმირებულია და მეხუთე კულტურა შეიძლება ამუშავდეს. ამიტომ ამ ხუთიდან ჩვენ ორ ფაქტორზე თუ გავაკეთებთ ზუსტად აქცენტს და მთელი სოციალ-ეკონომიკური სტრატეგია სწორედ ამასთან იქნება მიმდინარე. ჩვენ ამით ამოვხაჩავთ იმ სამს. უდავოდ. ამიტომ ახლა რეალურად ამ ხან მოქალაქეთა კავშირს ხან ნაცმოძრაობას ერთი და იგივეა სახელებს იცვლიან ახლა მე და თქვენ სხვადასხვა პიჯაკი რო ჩავიცოთ კი არ შევიცვლებ. აჩვენე ჯერ პოლიტიკურად უნდა გადაზარ ჩვენ ცხოვრება ასეთი მიმდევრობით არ გთავაზობს ამოცანებს უნდა გადაწყვეტო ის რომელიც ამ წუთისთვის ახლა დგას ამოცანა ეხლა რაც შეეხება ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება ეს არის რეალობა ჩვენი ჩვენო გზაზე მივდივართ თუმცა გამორიცხული არ არის ხელისახნევაც ჩვენ ეს რა ნახეთ იგივე ნატოსთან დაკავშირებით იგივე ღრმა ინტეგრაციასა, აა ძალიან ბევრი ბარიერია. ევროკავშირში რო გვინდა ჩვენ? რამდენი ევროკავშირში პენსია? ჩვენ ვართ ამ პარამეტრებში, ჩვენ იმ კოპენჰაგენის კრიტერიუმებს ვაკმაყოფილებთ, რომელიც ყოველწლიურად ზუსტდება? ახლა შემდეგი ავიღოთ. ჩვენ ყველა სცენარისთვის უნდა ვიყოთ მზად, იმიტომ მომყავს ამ ქვეყნის მაგალითი. ყველა სცენარში უნდა ვიცოდეთ, როგორი არის პესიმისტური ყველაზე ცუდი ვარიანტი. როგორი არის ოპტიმიზმისტური როცა ყველაზე კარგად წარმოგიდგენია და რა არის რეალობა? ჩვენ რეალისტური სცენარი გვჭირდება ჩვენი განვითარების. ამიტომ აი ამას აქ დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორ დავიჭერ ჩვენ ამ ამოცანას? ჩვენ ამ წუთას რაც გვაქვს ამოცანები, ამის პასუხი შეგვიძლია. ოღონდ ახლა რა არის იცი, მეცნიერულად ნუ გავუკეთებენ იგნორირებას. სააკაშვილს კონდა ასეთი მიდგომა. აი ბერძნული მითოლოგიიდან პროკრუსტე ხო გახსოვთ? პროკრუსტე სარეცელი. ყაჩაღი პროკრუსტე იჭერდა ხალს, ვინც გზელი იყო, იმ საწოლზე დააწვენ, ამ საწოლზე გზელი ვინც იყო, მას ფეხებს აჭრიდა, მოკლეს, ჭიმავდა. ეხლა ამან მოინდომა თავისი გუნდის უვიცობაზე ნიველირება მთელი საზოგადო, იმიტომ ჩარეცხა დანარჩენი ზედმეტი იყო მისთვის. ჯერ ერთი თუ ჩარეცხა, მის ოჯახს მიხედოს და მის ოჯახისო ისინი იყო ყველაზე პირველი ჩასარეცხები. მაგრამ ჩვენ ეს უნდა ითქვას. არა, საზოგადოება იმენა, უკვე იუბორით და ჯაგერიოთ, ერთო ჩვენ ეკონომისტები ვარ და ჩვენ დიდი მასაებელი იყო განათლებული ჩანდლაძე, ვასილ ჩანდლაძე, აკადემიკოს უშველებელი და მისი შვილი თენგიზ ჩანდლაძე და ჯამასპეშულობას ეძახებს. ამიტომ გაგაჩერეთ. ამიტომ ეს მათ მოინდომეს ნიველირება ამაზე. ეხლა ამოცანების დასმა და ეს ერთია კონკრეტული გადაწყვეტა შესაძლებელია, მაგრამ თლიანად ეს უნდა მოექცეს სამი ამოცანის გარშემო. ეს თლიანად სახელმწიფოებრივი კონცეფციაზე ვლაპარაკობ. პირველი მე მაინტერესებს ეხლა უკვე როგორც ამომრჩეველი, როგორც ადამიანი, როგორც იგივე მოგალაკი, როგორც ობივატელი თუნდაც. რა პერსპექტივა არსებობს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის? მეორე. როგორი უნდა იყოს
სოციალურ ეკონომიკური წონასწორობის განსაზღვრელი ფაქტორები. Და მესამე, ქვეყანა სჭირდება აუცილებლად გარკვეული პოლიტიკური კონსენსუსი, თანამშრომლობა, იმიტომ რომ ამ პროგრამებს ეს ძალები წარმოადგენენ ხშირად და აი ესენი უნდა აკეთებდნენ მის პრეზენტირებას საზოგადოებისათვის. ამიტომ საჭირო აქაც რაღაც მივიღოთ ერთმანეთი ისეთები როგორიც ვართ და ეცადოთ გავხდეთ უკეთესები. ძალიან ახლა ისეთ რიტორიკულად ნუ ჩამიტვით ამას, მაგრამ ესა. ეს სამი საკითხი ერთმანეთთან უნდა იყოს საქართველოში მუდმივად, ვიდრე არ გადაწყვეტა ეს თავარი ამოცანა, რასაც ჩვენი ქვეყნის არსებობა ქვია, ჩვენი სახელმწიფოს არსებობა უბრალოდ ქვია, აი მის გარშემო ეს სამი საკითხი დგას და ამას უნდა გაეცეს პასუხი. მე მაგალითად, როგორც ვთქვათ, რიგითი მოქალაქე ვთვლი, რომ თუ ამაზე პასუხს არ იძლევა რომელიმე ძალა, მასთან მე უკვე გაწყვეტილი მაქვს კონტრაქტი, ასე ვთქვათ. არანაირი ანუ უბრალოდ არ გჯერათ. არ გჯერათ, იმიტომ ვთქვათ მე მაგასთან, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ასეთ თემებზე საუბარი უცხო გახდა საზოგადოებისათვის და უჩვეულო. ყური გადაეჭვია მას, თვალი გადაეჭვია. საზოგადოება არჩევანს აკეთებს ძირითადად უფრო სწორად აკეთებინებენ ცუცსა და უარეს შორის. დგას ასე, აბა ვინ შემოგთავაზებს უკეთეს არავის არ ჩანს. მე ახლა ამ ჩიქას თუ დაუმალავ, თქვენ ვერაზოს ვერ იპოვნით მას. საზოგადოებას დაუმალეს ინტელექტუალური ნაწილი საზოგადოების. მე ისეთი სტუდენტები ვიყავ, ერთხელ ახსენე და ალბათ მომ კიდე ვიტყვი მაგაცზე მე. ბეჭებზე დასწრები ნებისმიერ დღედაღამე ენას არაჩერებს და ლაპარაკობს უაზროდ პოლიტიკაზე და ეკონომიკაზე. ბეჭებზე დასწრები, ძალიან კარგი ახალგაზრდა, ძალიან კარგი თაობა მოდის. მე ვთვლი, რომ აი ამაში არის ხსნა. თაობამ უნდა წამოიღოს ეს იდეები და ეს უნდა მოახდინოს მისი ტირაჟირება, მისი გენერირება, განვითარება, ყველაფერი. ეს თუ არ იქნა და ჩვენ თუ ამაზე არ ვიფიქრეთ, მე მინდა კიდე ერთხელ მადლობას ვიხდე, ძალიან ესე დაზარჩი შევედი ახლა. რომ ეს კარგია, რომ საშუალება არის ამ თემებზე საუბრის. მაგალითად, ინგა გრიგოლია სულ მოყავს ვიღაცა, ვის ჩაარტყა, ჩაკუჩი, ვინ ნაჯახს ჩაარტყავს, არ შეიძლება ესა. არ შეიძლება ამ შოუებზე მხოლოდ იყოს მე ხელს არ მიშლის ეს, მაგრამ არა, არა, მე სხვა რამეზე, მე შოუები კი არ მიშლის ნერვებს. მე ნერვებს მიშლის ის, რომ ჩემი ქვეყანაა ცუდა და ყველაფერი გაშარჟებულია, ყველაფერი ვანო შოუ უნდა რომ დავიდა. რა თქმა უნდა, ყველას გვაღიზიანებს ბატონო ანძორ და ამიტომაც მე დავეთახმე ახალი ტელევიზიის ხელმძღვანელობას, რომ სწორედ მე შემთხვევაზე ეს ასეთ პროგრამაზე ვიმუშავებთ. ეს ჩემ ვქრება ბატონოზე არის, მინდა თქვენმოქმედება და ყველა ჩემი სტუმრის მიმართ მოდის ახლა და არ არის არც ანაზღაურებადი, არც არაფერი, სწორედ რომ ამ იქნება ეს კომუნიკაციის ეს სივრცე შევქმნათ, სადაც არ არის ლანძღვა, არ არის დინება, არ არის მეტაშეობაც თუ გინდათ, კებადიდებები ვიდმესი ან რამეში. ასე ჩაწერილი ტაში როახთ რა. დიახ, დიახ, ხი, ამას გულისხმობ და ამაზე უარესებიც, იცით ახლა ჩვენ გვინახავს ეს ყველაფერი. არამედ დიალოგი ადამიანებს შორის გულწრფელი, ღია, პროფესიული და ერთსაც ვიტყვი ბატონო აზორ, რომ ღვთისწყალობით ეს რესურსი ძალიან ბევრია ქვეყანაში. მე ნამდვილად არ მოვიწევ ჩემთან სტუდიაში სასაუბროდ ადამიანს, რომელსაც დღეს დაიწყო ფიქრი ეკონომიკაზე. მას ნაფიქრალი უნდა ქონდეს გუშინაც და გუშინწინაც და რაღაც შედეგიც უნდა ქონდეს დადებული, ხო? სხვანაირად იქ გამოდის საუბარი და მეორე, რა თქმა უნდა, სწორედ აი ამ ფონზე, გამოსტილების ფონზე, ცოდნე ხალხის ფონზე უნდა წამოვიდეს ახალგაზრდობა. ის ახალგაზრდობა და მე მინდა რომ ერთი ბლოკი ჩვენი საუბრისა, ბატონო ანზო, დაგეთქვათ თქვენ ორ უნივერსიტეტში ბრძანდებით პროფესორი, ყავთ ხელმძღვანელობთ სადოქტორო დისერტაციებს, ახსენეთ კიდევაც და რომ არ გეხსენებიათ, უბრალოდ არ შეიძლება და პროფესიონალ მასაებს პროფესორს ეს საქმე არ აკეთებ, ამ საქმეს არ აკეთებდეს და ეს საქმე არ უყვარდეს ცოდნის გადაცემა და მომავალი თაობის ზრდა. ბატონო ანძო, როდესაც აი ასეთ ასს გაიგონებ, რომ აი აუცილებლად უნდა იყოს საზღვარგარეთ ნასწავლი, თორე არ შეიძლება. აი მე უბრალოდ მარტივი კითხვა მაქვს რა. ყველა ის ლიტერატურა, რომელთაც ასწავლიან საზღვარგარეთ, თავის სილაბუსები ენათ, ყველაფერი ხელმისაწვდომია. ერთ პატარა ყუთი ენაც ისწავლა ჩვენმა ხალხმა. პედაგოგიკაც მეტნაკლებად ახა აინც და მაინც ბოლო-ბოლო იაკობ გოგებაშვილის შთამომავლები ვარ და რამენაირად ამასაც მოახერხებს ქართული გენი და გონი. არც მოუწყვიტოთ ამ ქართულ გარემოს, აქ გაიზარდოს ჩვენი ახალგაზრდა და კი ბატონო იაროს საზღვარგარეთ და რაღაც.
მე ვამბობ ჩვენს ვეცნიერებაზე, თორე ის რო ახა ტექნიკა ტექნოლოგიებში უფრო რთულად არის საქმე და ლაბორატორიები უნდა ნახოს, აქ სხვა საქმეა და ძალიან სწორადაც აკეთებს ჩვენი ახალი მთავრობა იმას, რომ სწორედ ამ ტიპის ტექნიკა ტექნოლოგიური თვალსაზრისით გარღვევისათვის უამრავი ახალგაზრდა მიდის სახელმწიფოს ხარჯზე სასაუბრად და სხვა. ეს მშვენიერი აზრი. Да, акац гакетდება ალბათ ის დაპირებული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, აი ეგეთწოდები ბატონ გიადვალის იდეოლოგია, ბატონი ბიძინა მისი დაფინანსებელი და სამთავრობო კომისია შექმნილია, ასე შემდეგ. ეს ველოდები მე პირადად ველოდები დიდი ასე ვთქვათ მოლოდინით იმას, რომ ეს შეიძლება ერთი გარღვევა მოხდეს ჩვენს ქვეყანაში და იმედი მაქვს რომ მოხდება. მაგრამ ეს ცოტა იხიტა პერიოდი. აი ახლა თქვენ გულწრფელად ბატონაზე რომ კითხვით, რომ შესანიშნავი ახალგაზრდები ყავს. აი როგორა მონდომება ამ ახალგაზრდების და გულწრფელად ვითხარით, ეს ადამიანები თავიანთავს ეს ახალგაზრდები ამზადებენ ჩინოვნიკებად თავისთავად, ანუ მათ მომავალი წარმოუდგენიათ სამეხელეო შრომაში თუ თქვათ მეცნიერებაში, აი როგორ რა არის ძირითადი мотиваციები აი თქვენი გამორჩეული დოქტორანტების? ეხლა გეტყვით, მე რადგანაც ამაზე ჩამოვარ და ალბათ ვიღაცა საინტერესებს რას ვასწავლი ჩვენ და ვინ მოდის მომავალში. მე ვარ სვეპი არა, ბევრი არიან, დაბებული ვარ ჩვენ ეცოთ და გადავწეთ, იმიტომ რომ დღეს ყალობით ყავს ეს რესურსი. მე ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი პროფესორაა და ის არავის ტოლს არ დაუდევს. ახლა არ მინდა გვარები ვიღაცა ჩამოთვლა დაიწყო, გამოგჭება ვინმე ბატონაზო და ვუსვათკენ უნდა. მე გეტყვით, აი მაგალითად როგორი თემები დამუშავდა. დიახ. ძალიან პრაქტიკული. ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ იმ სივრცეში, სადაც მე შემიძლია რაღაც გავაკეთოთ, ეს და პროდუქტი დავდეთ. მაგალითად, ჩემი დოქტორანტი გახლდათ ბექაჩხეიძე, ელჩის მოადგილე აზერბაიჯანში. დიახ. მან შესანიშნავი თემა დაამუშავა ჩემი ხელმძღვანელობით. სამხრეთ კავკასია, როგორც ერთიანი ეკონომიკური სივრცე. შესანიშნავი. მსგავს თემაზე იმუშავა ჩემმა შესანიშნავმა დოქტორანტმა მარიამ ნანიტაშვილმა. დიახ. აი მაგალითად, დავით კერესელიძემ დაიცვა მუნიციპალური ბიუჯეტის მოდერნიზაციის პრობლემაზე და პრაქტიკაში დადო ეს და ისიც დაისვა ოპტიმიზაციის ამოცანა და რაციონალიზაციის ამოცანა. დიახ. აი მეორე ძმას შალვა კერესელიძე, დათო კერესელიძე, სამი ძმები არიან, შესანიშნავი მესამეც ჩემი მაგისტრანტია ახლა და ემზადება. აა შესანიშნავი. აბა იმუშავა ღია ეკონომიკური სივრცის პრობლემებზე, იმიტომ რომ ეკონომიკა თანამედროვე ეკონომიკის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი ის კარგი გახსნილობაა, შედარებითი კარგი გახსნილობაა და რომ არა ეს საქართველოს უბედურ დღეში აღმოჩნდებოდა. მაგრამ რა არის ეს? ჩვენ როგორ უნდა ვისარგებლოთ ამ ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვსარგებლობ, ამიტომ შემდგომი მეცნიერული სამუშაოები ამიმართულებით არის, მაგალითად განათლების პრიორიტეტულობაზე არის, განათლება როგორც პრიორიტეტული მიმართულება. ჩვენ ვლაპარაკობთ მეცნიერულ ტექნიკურ პროგრესზე, ეს პირდაპირ გულისხმობს განათლების პრიორიტეტულობას. არაფრით არ შეიძლება მე-20 საუკუნის და მე-21 საუკუნის აი ამ არეალში რასაც ჩვენ უყურებთ, ასეთი მატერიალური ტექნიკური ბაზის უმაღლეს სასწავლებლები იყო საქართველოში. ეს მოიწვევს სრულ მოდერნიზაციას. ყოველგვარი საუბარი განათლების სისტემის მოდერნიზაციაზე არის ბლეფი, რაც დღემდე იყო. ჩვენ დავარგვით ამას გარდამავალი, გარდამავალი კი ეს გახდა გარდაუვალი პერიოდი. არ შეიძლება განათლების მოდერნიზაცია გაეკეთებინა ლომაიაზე, იმიტომ კი რომ არ ვამბობ ისე არც უძარტკარს. მას არ აქვს იმის შინაგანი мотиვები და მან არ იცის ეს სფერო იმდენად როგორც ჩვენ ვიცით. არც ახლა ეს სფერო თქვათ ისეთ დონეზე რომ აა სწრაფად შეიძლება აქ უნდა დაისახოს ასე სწრაფი გარღვევის სტრატეგია პირდაპირ თქვათ. აი ბატონო აზო მე გეტყვით, ზედმეტად ბიუროკრატიზებული არის უმაღლეს სასწავლებლებში ეს სილაბუსები რაღაცები, ამის უნდა მოხდეს ახლა მინიმუმამდე და მთელი ძალა ენერგია უნდა იყოს გაზარტული ცოდნის გადაცემას. სილაბუსი არის აი ამხელა რაღაცა დოკუმენტი. თავარი არის რას სასწავლი შენ პროგრამა, ამიტომ ისი ოპტიმიზაცია უნდა მოხდეს. არ უნდა კარგავდეს ამაზე პედაგოგი დიდ დროს განსაკუთრებულ დოკუმენტებზე რაღაცას რომელიც არაფერს ხმელია. უშუალო კომუნიკაცია. ეხლა კომპიუტერიზაცია ეს აუცილებელია, მაგრამ ამან მოიტანა ერთი უარყოფითი შედეგიც. მისი გამოყენება არ ხდება გონივრულად. ეს ხშირად სპარგალკად იქცა როგორც ლექტორისათვის, ისე სტუდენტისათვის. აი მაგალითად როგორ რას ვასწავლით ჩვენ აუდიტორიაში თქვა ბავშვებს პრაქტიკულ მაგალითად. ახლა ჩვენ ვასწავლით თქვა ეკონომიკის პრინციპებს გრეგორი მენქიუს ცნობილი ნაშრომის მიხედვით, რომელიც იყო ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე, იცით თქვენ ეს მოგეხსენებათ.
მეუბნებით ბავშვებს, თუმცა იცის ბავშვმა რა არის ინფლაცია, ინფლაციის დონის განსაზღვრა როგორ ხდება, სამომხმარებლო ფასების ინდექსი როგორ იანგარიშოს, მინიმალური საარსებო კალათა როგორ უნდა იანგარიშოს. ისწავლა ეს ბავშვმა მოთხოვნამიწოდების მთელი კანონზომიერებები, აღქმულია ყოველ შემთხვევაში ფლობს სიტუაციას. ამოცანებს ვთქვათ ასე, თქვათ, დღეს საქართველოში არსებული სამუშაო ძალისა და სამუშაო ადგილების პირობებში მათ შეუცვლელად შესაძლებელია თუ არა უმუშევრობის შემცირება. ამოცანა. რა თქმა უნდა. ეს საკითხები თუ არის, ბავშვები პასუხობენ ამას, საინტერესოდ პასუხობენ. იმიტომ რომ ჩვენ რა ვთქვით, აი ეკონომიკური, პოლიტიკური, სამართლებრივი, სოციალური დეტერმინანტები მიადგა სამართლებრივი დეტერმინანტები. დიახ, ბავშვი ამბობს, შეიძლება. როგორ 14 საათი ფეხზე რო დგას ბენზინგასამართ სადგურზე ან რესტორანში მიმტანი 14-15 საათი, კანონმა დაარეგულიროს და 8 საათზე დაიყვანოს ეს სამუშაო. მეორე, ბიუჯეტში შეიძლება შემოსავლები გაიზარდოს. ხელფასი უნდა იყოს განსაზღვრული საარსებო მინიმუმთან მიმართებაში უნდა იყოს ავტომატურად რეგულირებადი ყოველ წელს, ოდესაც ინფლაციის დონეს და სამომხმარებლო ფასების ინდექსს დავიანგარიშებთ. ავტომატური კორექტირება უნდა ხდეთ. ჩვენ ავტომატურად ასევე მივიღებთ შემოსავლების ზრდას ბიუჯეტში, ხო ისინი ხო იბეგრებიან? რა თქმა უნდა. და მთელი რიგი ჩაჭურე. მე რისი თქმა მინდა? ამას ეს ბავშვები ფლობენ საბაკალავრო დონეზე, მაგრამ სადოქტორო დონეზე ჩვენ აი ამ ამოცანებს წვეთ. ერთ-ერთი აქტიური საკითხი არის ასევე კოოპერირების საკითხი. მაქსიმალურად უნდა გამარტივდეს ერთობლივი საწარმოების შექმნა ნებისმიერი ზომის უცხოეთის წარმატებულ კომპანიებთან. ჩვენ უნდა შევთავაზოთ ის მარტივი პირობები, ის ჩვენი რაღაც შედარებითი უპირატესობები, რომლითაც ისინი წამოვლენ ამაზე, მაგრამ გამარტივდება. აი ერთი ფანჯრის პრინციპით ხდება რეგისტრაცია და ძალიან კარგია სხვათა შორის. ცუდი ის არისო, ვერაფერს ვერ აკეთებ. აი ესევე ერთი ფანჯრის პრინციპით უნდა იყოს შესაძლებელი საქმის დაწყება, ზედმეტი ბარიერების გარეშე. ჩვენ ეს თუ არ გავაკეთეთ, ვერც სივრცეს გადავფარავთ და ვერც საშუალო ფენას მივიღებ, ფენას რომელსაც არ ექნება პატერნალიზმი. აი ეს არის, აი მე არ ვიცი ახლა ცოტა რთულად საუბრობთ ალბათ. არა, არა, სასურველ გასაგებად. ბატონო აზორ, მე მინდა გითხრათ, რომ ეს სირთულეს აჩვენებს საკითხის სირთულეს და რომის გადაწყვეტას მოიწვია. მე ახლა ამ შემთხვევაში როგორც ლექტორი ღმერთს მიწევს აუდიტორია და დახეთ როგორი სიტუაცია, ძალიან იმედიანათა ვარ ახლა განმაწყვეთ, ძალიან კიდევ ერთხელ იმედიანათ, რომ ჩვენი ახალი თაობა სწორედ აი ამ გამოცდილი ადამიანების ხელმძღვანელობით, ვთქვათ, თქვენი დოქტორანტები, სხვისი დოქტორანტები, ვინც აი მაგალითად ინსტიტუციონალიზმის პრობლემა დაემუშავა გოჩა ჭუბაბრიამ. დევნილი ბიჭი, ახალგაზრდა ბიჭი, შესანიშნავად დაემუშავა. რა გაუმარჯოს. ანუ ეს ახალგაზრდობა არის. ახლა მე ასეთი იდეას ავითამაქ რა, ბატონო აზორ, და მე ამას ვეკითხები აქტიურ პროფესორას ჩვენი ქვეყნის. არ შეიძლება შემოვიღოთ ასეთი რამე, რომ სახელმწიფო იძახის, რომ აი ჩვენ ვეძებთ კადრებს და ასე შემდეგ. ინსტიტუცია თუ წესად ვაქციოთ, თუ პროფესორა უწევს რეკომენდაციას ამა თუ მეცნიერს და ამ ახალგაზრდა მეცნიერს აქ мотиваცია რო იყოს საჯარო სამსახურში და იყოს რაღაც, ხოლმე ამას პრიორიტეტი უნდა მიეცეს. მეტადრე, ბატონო აზორ, ჩვენი კანონმდებლობითაც კი, თქვა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას, კანონში უწერია, რომ ის არის კოლექტიური მრჩეველი ხელისუფლების. გაიაროს ამ ბავშვებმა ახალგაზრდებმა ეს ფილტრი, ვთქვათ, პროფესურიდან, მე აკადემიაში, იქაც არის დარგობრივი და გააუწიოთ რეკომენდაცია, აღმოვაჩინოთ ეს ახალგაზრდები, რომლებიც მომავალს ქნიან ამ ქვეყანაში. მეცნიერული სკოლა გავლილი აქვთ და თუ აქვს მოტივაცია, რომ იყოს სამოხელეო შრომაში, გამოვიყენოთ. ერთი კარგია, თქვენ ერთ-ერთი დოქტორანტია, ხარდგანაც არის უკვე აზერბაიჯანში, საელჩოში, ნიშნავს, რომ ვიღაცა მიაქცია ამას ყურადღება. მაგრამ ასეთი ბევრი იკარგება. მე როცა ვეკითხები ბატონო აზორ თქვენს ჩემს საერთო მეგობრებს, კოლეგებს და ვეკითხები გულწრფელად, რომ აი მითხარით რა, სად არის ეს ახალგაზრდები, ვინ არიან? აი ერთი ჩანაფიქრიც ამაქვს, ხარ დავმალავ, ღია ეთერში ვიტყვი. მე მინდა რომ თქვენნაირი პროფესორისგან აღმოვაჩინო ეს ბავშვები და აქ მივცე ამ ტელევიზიით, მივცე ეკრანით და გავასწრო საზოგადოებას, იმითაც ორი რამის გამო, ერთი აი ახალგაზრდას მივცეთ სტიმული და დააფასოთ მისი შრომა და მეორე
გადავტ ეხოთ ის ნიჰილიზმი, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში თლა ძალიან არაკეთილ მოსურნეებმა პირდაპირ თქვა დაუნერგეს, რომ ქართველი გონება ჩუნგია, ქართველი კრიმინალია, ქართველი მათხოვარია და რა ვიცი რა უნდა ვიყოთ, რა მომსახურეს ფერო და ტურისტის მომსახურეები და ასე შემდეგ. ჩვენ დაარჩენი არ გჭირდება. არ არის ეს ასე, ბატონო ანაცვერ და ამის დატვირთვაა კიდე. ამიტომ ძალიან დღეს გახარებული ვარ ძალიან, რომ აი თქვენგანაც ზუსტად იგივე დასტური მივიღე, რომ როცა მასწავლებელი იმედიანად არის თავის მოწაფის მიმართ. ეს ბევრ რამეს ნიშნავს, ძალიან ბევრს ნიშნავს. და ერთი რამ არის მთავარი, ეს უკვე პედაგოგიკის სფეროა და ეს ალკე ხელოვნება. ჩვენ ძირითადად უნდა ავიღოთ შემდეგი დამოკიდებულება ჩვენს სტუდენტებთან. ისინი უნდა იყვნენ ჩვენი მეგობრები და ისინი უნდა იყვნენ ჩვენი კოლეგები. მე მაგალითად აი ვთქვათ, ესე შეფასების სისტემა 30 კულას იღებენ ბავშვები ჩემთან. მე ლიბერალური ვარ მათთან. ლიბერალური როგორ? ჩემთვის ის 30 კულა კი არ არის მთავარი. ამ 30 კულის მიღმა რას აზროვნებს იქ? მე ამაზე ვსაუბრობ, ამ თემატიკაზე ვსაუბრობ ჩვენ სემინარში. ლექტორმა უნდა გააკეთოს ინტერპრეტაცია. ეხლა შენ თუ ზუსტად იმას მოუყვები ერთ-ერთი რაც წიგში წერია, მხოლოდ ამას გადაცემ და დამთავრე. 45 წუთის დატვირთვა ასე კი არ არის. ეს ძალიან ძნელია. ჯერ ერთი ჩვენ უნდა ვიცოთ 10 წუთის შემდეგ ადამიანის გონება იღლება. ერთი და იგივე საკითხი. აი ჩვენც რომ საუბრობთ, გადავდივართ სხვა საკითხზე, იმიტომ რომ ხო, რა თქმა უნდა. აფერუზლებს ამ შტორმს ადამიანის გონება. კი, თქვენ შეათქვეთ ეს რომ მე ამას სპეციალურად ვაკეთებ. მე მაგალითად ბავშვთა ჩემი მეთოდი მაქვს რა, ამ ურთიერთობის. და თანარჩენ ამ 30-ის გარდა 70 კულას ისინი ცენტრში აბარებენ, დაშეფრულია ნაწერები. არავინ არ იცის. ჰე, მაგალითად შედეგს გეტყვით მე 100 ბავშვიდან 33% არის პრიადოსანი. დანარჩენიც კარგად და ნორმალურად არის მომზადებული. მე ყოფილი ვარ ამ შედეგით. ძალიან კარგი. ეხლა ეს ბავშვები აზრა იმ გაგა შესანიშნავი სტუდენტები ხო, ეხლა ერთი პირველ კურსელია. ნიკა რეხვიაშვილი, უნიჭიერესი ბიჭია. გოგონა არის სალონე სამსიანი და მაბატონ ეხლა მე სულელას მე ფერები მაგ და ჩემი შვილები არა. აი ჩემი კოლეგები არა მა. თვალებში შეკურებენ ბავშვები, გაგიხარდება, მოდიან, სწავლობენ. მაგრამ მათ იციან რომ მათთან არის არა დამშელი და არა ის ვინც დადის ყვითელი ფურცლები დაბა შენ მათთან არის მეგობარი. მე თუ დავინახე რომ მათთვის საინტერესო არა ვარ, მე გარშევალ იმ აუდიტორიაში. მე სხვადასხვა მივესალმები, როცა ბავშვები ირჩევენ პედაგოგს. მაგრამ ეს შერწმული უნდა იყოს იმასთან რომ ოდესაც ის აბარებს თავის თავზეა დამოკიდებული, მას არ ჭირდება ლექტორი რომელიც არაფრის მომცემი არ არის მისთვის, აირჩევს იმას, ვინც რამეს მისცემს. ბატონო აზო, ჩვენი დრო დელელა მოიწურა და ცოტა გადავაჭარბეთ, მაგრამ ისე ჩვენი დრო აწიწება. ხო, ასეც იქნება, ეს ასეთ საუბრები უცილობლივ თქვენის დასტურით შეიძლება დაუპირდე ჩემს ტელემაყურებელს, რომ გაგრძელდება. ხო, მადლობა. სიამოვნებით მივიღებ თქვენთან ერთად გადაწილებას. ამ თემატიკაზე მე მინდა ხა პატარა რეზიუმესავით უნდა თქვა მაინც ეს მოვალეობაა ჩემი როგორც ასე თქვა წამყვანის. მე მივიღე კითხვაზე სრული პასუხი. იმ თვალსაზრისით რომ არაფერი უიმედობის სინდრომი არ უნდა შეგვეპაროს, მოდის შესანიშნავი ახალგაზრდობა, ძალიან ბევრის გვარსახელი დასახელდა კიდეც და ეს გადაცემები იწერება ბატონო აზორ, შეიხნახება არქივში რა თქმა უნდა და შეიძლება აქედან რაღაც პერიოდის მერე ძალიან გამოჩენილი მეცნიერი ან დიდი მოღვაწე გამოტივტივდეს ჩვენს ფეხსიერებაში ამ გვარებიდან. ღმერთმა ასეც ქნას, ასეც უნდა იყოს და საბოლოო ჯამში მაინც ის რაც არის კლასიკა ის უნდა დავიცვათ ყველგან. განათლებულმა ადამიანმა შეიძლება აღზარდოს და გაზარდოს მოწაფე. მოდი გულწრფელად ვთქვა ბატონო, ერთ თაობის კაცი ვარ და ჩვენ რო ჩვენ ცნებიაში აი ჩვენთან საკუთარ თავთან რო ვრჩებით, ხო ძალიან ბევრს ვერ ჩამოთვლი ვინ შენ მასწავლებლად მიგაჩნია. ეს ყავს ხო ჩემი ასე ვქრობი. აი ეს არის ამისთანა შრომა არის ყველაზე კეთილი შობილური და დიდებული შრომა. მე მინდა ბატონო აზორ ჩემი ტელემაყურებლების სახელით გულწრფელი მადლობა მოგახსენოთ. ეს კარგი საუბრისათვის, აი ესე გავიდა საათზე მეტი, თვითონ საათი 10 წუთი რომ ვერც ვიგრძენით, მე მგონი არც გადაგვიღლია ჩვენი მაყურებელიც და ძვირფასო მაყურებლებო, დიდი მადლობა თქვენს, დიდი მადლობა თქვენი სახელით ბატონო აზორს და მომავალ შეხვედრამდე. კარგად გამოდიოდეთ.